Salmebit quorumi aris 65 biuros dgevandeli sxtoma. Gansakhilo sakitkheba damatebuli aris pirlo sakitkhat parlamentis dadgnelis proekti Georgi Khojevanishvilistvis sakartvelos parlamentis tseris upravomosilebis vadande shetsqvetis shesakheb. Meore sakitkhat garemos datsvis shepasebis kodeshi tsvilebis shetanis shesakheb kanunis proekti mesame mosmenit. Mesame kitkhat mikrobankebis sakmeobis shesakheb mesame mosmenit paketi aris es. Shemdeg 29 sakitkhat ნავთობისა და გაზის შესახებ კანონში ცვლილების შეტანის თაობა და მეათე საკითხად დადგენის პროექტი 2017 წლის თოთმის ინვესტიციო ბანკ შორის ხელშეკრულების რატიფიკაციის შესახებ დადგენის პროექტი საქართველოს თავდაცვის სამინისტროსა და რუმინეთის ეროვნულ თავდაცვის სამინისტროს შორის თავდაცვისფეროში თანამშრომლობის შესახებ შეთანხმების რატიფიკაციის შესახებ 32 საკითხად მტირალას ეროვნული პარკის შესახებ კანონში ცვლილება მეორე მოსმენით 33 საკითხად საქართველოს ადმინისტრაციულ სამართალდაღოვათა კოდექსში ცვლილების შეტანის შესახებ მეორე მოსმენით 34 საკითხად საჰაერო კოდექსში ცვლილების შეტანის პირველი მოსმენით მეორე 40 საკითხად საქართველოს საბიუჯეტო კოდექსში ცვლილების შეტანის შესახებ პირველი მოსმენით 41 საკითხად საქართველოს საბაჟო კოდექსში ცვლილების შეტანის შესახებ პირველი მოსმენით 43 საკითხი საგზაო მოძრაობის შესახებ კანონში ცვლილება პირველი მოსმენით 44 საკითხი საახსრულებო წარმოებათა შესახებ კანონში ცვლილება პირველი მოსმენით 45 საკითხი შინ საქმეთა მინისტრის ვახტანგ გომელაურის გამოსვლა ამაზე მოგახსენებთ რომ როგორც იყო დაანონსებული ხვალ იქნება მინისტრის საათი ანუ ხვალინდელი დღისთვის რიგი ჩვენება დილით ტრადიციულად პოლიტიკური გამოსვლების შემდეგ შესვენება 4 საათამდე და 4 საათზე ალბათ პირველ საკითხად გამოვიტანთ პარლამენტის წევრის ბატონ გიორგი ხოჯევანიშვილის უფლებამოსილების შეწყვეტის საკითხს და შემდეგ გადავალთ უკვე მინისტრის საათზე. ხვალ პრინციპში კანონპროექტები არ გვექნება. ხვალ გვექნება ძირითად პოლიტიკური გამოსვლა და მინისტრის საათი და 4 შაბათს გვექნება კანონპროექტების განხილვა. ბატონ თეონა ამაზე გსურდათ თუ სხვა საკითხი იმაზე მოგცემთ სავარაუდოდ ინტერპრეტაციაზე გინდათ. Ხო, შემდეგი არის ინტერპელაციის წერილი საქართველოს პრემიერ-მინისტრის ირაკლი ღალიბაშვილის საქართველოს პარლამენტის წინაშე წარდგომა. 47 საკითხად განხლავთ IPU-ს საპარლამენტო კავშირის შესახებ ანგარიში, რომელსაც მე ჩავაბარებ პარლამენტს. 49, 10, 51, 52, 53, 54 საკითხები არის კომიტეტების ანგარიშები შესაბამისად კულტურის, აგრარული საკითხთა განათლების, ჯანმრთელობის, დაცვის, დარგობრივი ეკონომიკის, თავდაცვის და უშიშროების კომიტეტის ანგარიშები. ესე იგი განსახილველი საკითხები. გსურთ ბატონ თეონა შენი ბატონ დავითი. Ბატონ შალა, მოგესალმებით თქვენს და ბიუროს წევრებსაც. მე დავიწყებ პირველ რიგში კითხვით. გავრცელდა ინფორმაცია, რომ თქვენთან იყო მოწვევა უკრაინაში 24 თებერვალს, როდესაც რუსეთმა დაიწყო ფართომასშტაბიანი გამოგზავნილი, რაც ქართული ოსნების ერთ-ერთმა დეპუტატმა ბატონო ზარქვამ დაადასტურა. თუ შეიძლება დაგვიდასტუროთ, თუ იყო ესეთი მოწვევა თქვენ სახელზე, იმიტომ რომ ჩვენთან არ მოსულ კიევში ამ შემთხვევაში საქართველოს პარლამენტის დელეგაციის დაბატონებასთან მიმართებაში და თუ იყო ეს მოწვევა ამასთან მიმართებაში, რო გითხრათ, იმიტომ რომ შარშან ჩვენ შევძელით ის, რომ ერთობლივი დელეგაციით ბუჩაში მოხდა ვიზიტი, რაც მნიშვნელოვანი იყო და ეს არის ჩვენი საერთო სუვერენიტეტის ბრძოლის საკითხი, არამხოლოდ შიდაპოლიტიკური ნაწილი და ამაზე თუ მიპასუხებს და მეორე საკითხი, რაც შეეხება ინტერპელაციას, თქვენ ახსენეთ პრემიერ-მინისტრის ინტერპელაცია, თუმცა არ გიხსენებიათ საგარეო საქმეთა მინისტრის ინტერპელაციით დაბარების საკითხი, რომელიც სექტემბრიდან მოყოლებული გზაშია და თქვენ ისეთ რომ დაახლოებით 7 თვეში ბავშვი ჩდება და 6 თვეა უკვე საგარეო საქმეთა მინისტრი ვერ მოვიყვანეთ პარლამენტში იმისთვის, რომ პასუხი გაგვცეს ერთ მარტივ კითხვაზე ბიჭვინთის ანექსიასთან დაკავშირებით, რა შეფასება აქვს საქართველოს ოფიციალურ პოზიციასთან მიმართებაში. აი, რა შეიძლება გაკეთდეს, რომ საგარეო საქმეთა მინისტრი პარლამენტში მოვიდეს თუნდაც 7 თვის თავზე, იქნება რაღაცნაირად ეს უზრუნველყოთ, იმიტომ რომ ფიქრობ, რომ საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის საკითხი, მათ შორის მთავრობის საქმეა, არამხოლოდ მოსახლეობის და ასევე პრემიერთან მიმართებაში ინტერპელაციაზე არასკევს იქნება თუ არა, იმიტომ რომ მოწვეულია ასევე ეროვნულ საფრთხოების საკითხებთან მიკუთვნებულ თემებზე, ამაზეც თუ გვეტყვით და დანარჩენ შემდგომ უკვე გავაგრძელებ, როცა მოვა დღის წესრიგით განსაკუთრებული საკითხი. დავით, თქვენ გსურდათ ამ საკითხზე? Უბრალოდ
Patra detal stavamate ormosta meekse sakits. Ak atvirtul dokumentebshi kitseria mohseneba, magram mere mohseneba agar ixneba. Da rodisa dagegmili interpelatsiit premieris mosmena da es mohseneba tu aris rodis gvekneba. Mohseneba shomas gulisqob. Ai berob shedivart gansakhilvel sakitkhebshi. 46-ე საკითხის მასალებში წერია მოხსენება, მაგრამ მე არაფერი და გვაქვს დოკუმენტი და ტექნიკური ხარვეზით არა ატვირთული თუ დოკუმენტს ველით და თუ ველით როდის გვექნება და მოხსენება როდის იქნება. Კი ბატონო, რაც შეეხება ინტერპელაციის საკითხებს, საგარეო საქმეთა მინისტრის ინტერპელაციას დაკავშირებით, რომელიც წინა წელს უნდა ყოფილიყო გახსოვთ და მაშინ გადაიდო ობიექტური მიზეზის გამო. Am da ჩვენ ახლა გვაქვს ახალი რეგლამენტი ყოველ თვე უკვე ინტერპელაციის ყოველთვის ბოლო სასესიო კვირის ბოლო პარასკევს არის ინტერპელაციის დღე. Საგარეო საქმეთა მინისტრად შეეხება მე თუ არ ვწდები წელობითაც არის უკვე მომართვა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში კომუნიკაცია და მან ვინაიდან მას აქვს ვიზიტი გაეროში. Amitom ის ვერ შეძლებს მოსვლას ამ ინტერპელაციის დღეზე და მოგვიწევს შემდეგ დღეზე გადატანა, რაც შეეხება პრემიერ-მინისტრის ინტერპელაციას, ველით მისგან ამ საკითხთან დაკავშირებით პასუხს ამ პარასკევ დღესთან დაკავშირებით. Ჯერ არ მაქვს მე ბოლო დასტური. Რა უკრაინის საკითხს, იყო კომუნიკაცია მეგობრობის ჯგუფის ხელმძღვანელებს შორის, თქვენ იცით რომ ჩვენ გვაქვს ძალიან ინტენსიური არამხოლოდ კომუნიკაცია, არამედ რამდენჯერმე ჩამოსული იყო მეგობრობის ჯგუფის ორგანიზებით და მონაწილეობით, მათ შორის უკრაინელი ბავშვები ყავდა საქართველოში, გვეწვიან პარლამენტში გახსოვთ თქვენ და უკრაინის მეგობრობის ჯგუფებს შორის არის საკმაოდ ინტენსიური გაცვლასთან დაკავშირებით. 24 თებერვალთან დაკავშირებით იცით, რომ უკრაინაში ზოგადად იგეგმება ღონისძიება, სადაც ყველას მიმართეს, ვისაც სურვილი ჰქონდა იქ ჩასვლისა და ამასთან დაკავშირებით მეგობრობის ჯგუფის ხელმძღვანელისგან იყო ეს პოზიცია გაჟღერებული თავის კოლეგის მიმართაც, რომ ჩვენ საქართველო ამ ერთი წლის განმავლობაში ფიქრობ დღეს თუ შევაჯამეთ, შეგვიძლია ერთი რამე ვთქვათ. საქართველომ გამოიჩინა იმ პირობებში, რომელიც ჩვენ ვართ, ისეთი სოლიდარობა, რომელიც არ გამოუჩენია არც ერთ ქვეყანას, თუ კი იქნებოდა ასეთ პირობებში. Ჩვენ ვართ ქვეყანა, რომელიც არ არის დაცული ნატოს ქოლგით, მიუხედავად ამისა, ჩვენ ვართ ყველაზე ხმამაღალი საერთაშორისო ფორმატებში. Ქვეყანა, რომელიც განსხვავებით ყველა სხვისგან, ვინც არის ამ ალიანსში უკრაინის მხარდამჭერებისა, ვართ ქვეყანა, რომელიც არ ვართ დაცული ევროკავშირის ეკონომიკური სოლიდარობის ქოლგით და ვართ ამავდროულად რუსეთთან მოსაზღვრე ქვეყანა და ჩვენ ერთი წლის განმავლობაში მე მგონი ვაჩვენეთ, რომ ვართ ყველაზე კეთილსინდისიერები, რაც შეეხება სანქციების გვერდის ავლის ხელშეშლაში. ყველას შევახსენებ განსაკუთრებით ჩვენ საზოგადოებას. Ჩვენ ვართ კიდევ ერთხელ მოსაზღვრე ქვეყანა რუსეთის და რა თქმა უნდა რისკი, რომ ვინმე შეეცადოს ეს ტერიტორია გამოიყენოს სანქციების გვერდის ავლისთვის არის დიდი. განსაკუთრებით როდესაც მოქმედებს სანქციები და აკრძალვები, აქ რა თქმა უნდა ყოველთვის გამოჩნდებიან ჯგუფები, ვინც შეეცდება ხელი მოითფოს ამაზე. მსოფლიოში დღეს აკრძალულია იარაღით ვაჭრობა და ნარკოტიკებით ვაჭრობა, მიუხედავად ამისა ეს აკრძალული საგნები რაღაცნაირად ბრუნავს მსოფლიოში, ხომ? ამიტომ რა თქმა უნდა რისკი არის დიდი და სწორედ ის, რომ მიუხედავად იმისა, რომ მათ შორის ზოგიერთი არასამთავრობო ორგანიზაცია და ზოგიერთი პოლიტიკოსი ლამის ყოველკვირეულ ბრიფინგს ატარებდა და საქართველოს საკუთარ სამშობლოს აბრალებდა სანქციების გვერდის ავლისთვის ხელშეწყობას, ვერ დადასტურდა, არათუ ფაქტი ვერ დადასტურა, ეჭვის დონეზეც კი ვერ დადასტურდა ვერაფერი საერთოდ. Და მას შემდეგ, რაც უცხოელი ელჩებიც კი ადასტურებენ ამას, ამის შემდეგ უცხოელს და აქაც გამოჩნდა არა მხოლოდ ის თუ რამდენად კეთილსინდისიერია სოლიდარობაში, არამედ გამოჩნდა თუ რამდენად ძლიერია ჩვენი სახელმწიფო ინსტიტუტები, რომელიც ახერხებს, რომ აი ამ რთულ პირობებში უზრუნველყო ის, რომ არ ყოფილიყო არც ერთი ფაქტი კი არ, არც ერთი ეჭვი არ ყოფილიყო საერთოდ ამ სანქციების გვერდის ავლისა. ამავე დროს ანა ვინც სამი ომი გამოიარა რუსეთთან და ვინც რომის ტერიტორიაზე დღესაც დგას რუსეთის არმია ყოველგვარი ნებართვის განეშე. Კიდევ ერთხელ, უკრაინის მხარდაჭერ ალიანსში არც ერთი ქვეყანა, ხავს უსვა, არც ერთი ქვეყანა არ არის იმ მდგომარეობაში, როგორც ვართ ჩვენ. უსაფრთხოების რისკებიდან გამომდინარე, ეკონომიკური რისკებიდან გამომდინარე, არც ერთი ქვეყანა ასე არ არის. Და ჩვენ მიუხედავად ამისა, ვართ ისევე მოტივირებული უკრაინის მხარდაჭერის, როგორც სხვა ქვეყნები. ამის ფონზე ჩვენთვის რა თქმა უნდა არის სამწუხარო, ოდესაც ხედავთ ზოგიერთი უკრაინელი ჩინოსნის მხრიდან საქართველოს მიმართ პირდაპირ თავდასხმას. Და ეს არის, რა თქმა უნდა, იმედგამაცრუებელი, მაგრამ მე ამ სხვა დროსაც მითქვამს და ახლაც გამეორდები. ჩვენ
Atkma unda usulept Ucrainas gamarjvebas, es omi dasruldeba da amis shemdeg chven atkma unda gvekneba saobari chven im magalchinosnebtan Ukrainashi, romelits ai am dzime tsutebshi, romelits aramkholot Ukrainistvis, aramits Sakartvelostvisats aseve aris sause usaptqobis gamotsoebisa, ai am dros aseti shetevebi khortsildeboda Sakartvelos tsinaamdeg ikneba es daleba tunda sanktsiebis gverdis avlit. Stanam șolumba scueptanda, nu bolos eha, cecheba, mati mokalakis, mimart, mati mokalakis, dacă au șirebit, albi dezinformații zgarțelebas, Sakartvelos țineam. Dar este situația opoziției, este Europa, amas, dacă au șirebit, ghetul. Cen, kidertel, amitom samcu haruar, islam, cen am gulțpel, dacă e tusind disier solidaros, aseti gamuhmaureba, hteba holme. Tkveni politikuri jgupis tsevri Georgi Vashadze iqo dges romelmats gvakhalis informatsia khom mati misi avisi kharuli aset saketkhebtan dakavshirebit gansakutrebit khazgasatsmeli ratkomda chven uptkhildebit am urtiertobas romel chven gvaqs saparlamento donetze zalyan tbili kargi urtiertoba megobruli da gansakutrebuli urtiertoba aris romelis dadasturda am mteli ertslis gamalobashi iknemoda es chveni viziti Kievshi tu iknemoda es Ucrainis megobrobi jgupis tsarmadgelnebis viziti Sakartveloshi, rodesats bavshobtan ertat iseni miuiget. Da, chven amaze megobrobi jgupis khemzgvanasats khonda saobari da am ertis am utsnaur da rtul mdgomareobas, ratkma unda, qvela ithvalistsinebs da iziarebs. Ai tkveni politikuri jgupis khemzgvaneli ki ai eset saketkhebze ro pedalirebs. Iți trasa ce nu e, tu ramdei, dar ucvars, mars, arcerti, dar arcmi ori cu ecana sa bolu jamshi. Ai sa risc damochi de bule, romelic masa acusta. Sam tu haru, aru, ai sa ti damochi de bule, bit, muzirob, zogierti, politicosi. Am tebas, mokcem dit, tak ide ertche. Chen miuhe la prisa, mengoni e zdawa da sturet, are ertche, mitores, aseti tipis, are sa martlien, damochi de bule, ba. Sakartvelos mimart Ucrainis zogierti chinosebs khridan khpirveli ar aris da amtsis gamalobashi randomjerme vikhilet daqebuli mitingebze pirdapiri chartvebisa da gagzelebuli svasva motsodebebit khom mara mem amertsis gamalobashi chven khilis kera avkankalebia imistvis nebismie rezolutsiistvis romelits Ukrainas Ukrainis khsias gmobs tam es erti tseli adasturebs chven ketels indizi amiton me minda chven sazgadoebasats utkhrat dges dedamitsaze araris kveqana artserti romelits chvenai mdgomareobashi ikneboda da chvenze met solidarobas gamoichereda Ukrainis mimart amiton gavatslebi dasuldeba es omi dasuldeba gavatslebi da Ukrainel khaktan chven es tsmoba romelits gvaqs gvekneba ratkma unda rat shekheva zogiert Ukraina chinosans romelits დღეს დაკავებული არის საქართველოსზე თავდასხმით, რა თქმა უნდა მათთან გვექნება ჩვენ ამის შემდეგ საუბარი, მაგრამ დღეს უკრაინას აქვს თავისი ომი, რომელიც უნდა აწარმოოს, ჩვენ ვართ მათ მიმართ სოლიდარულები, ხოლო ის ხალხი, ვინც ცდილობს, რომ ეძებოს არა ისაკითხები, რაც ჩვენ გაერთიანებს, არამედ ისაკითხები, რამაც ჩვენში შეიძლება რაღაც წყენები იყოს და ამას ხას უსვას, პედალირებს და პირდაპირ ჩართვებით გვიანონსებს, ის ხალხი არ საქართველოს მეგობარია და არც უკრაინის. კი ბატონო. Chiar თქვენ gau, tu cunii adresa supleba, își se vede cursul ucrainis, rig, obiectivul opirea sapt, tau își mușează de bebe, magram ei s-ar trebui să erțrăm, tu cunii gau, să erțo brdola, ucrainis, da, să cartolos, să brdola, tau își supleba, istui să suvarente, istui să am brdola și erțianoba, ari auzilebeli, mi-i sîrăm să cartolo, șezlos, rocoște, chiar nu bistu zrumul opa, își se vede, suverenul arceunis, fiesta zilebla, barasat, rusetul opirea, spirdepa. Tu cunii gau, ați scădat rob, mego barta, jupe, bizdoneze, igo, comunicația, tu și ele, რომ მიპასუხოთ საქართველოს პარლამენტი არ არის მხოლოდ ქართული ოცნება. Აქ არიან ასევე სხვა პოლიტიკური პარტიები, ისევე როგორც დეპუტატები. Მეგობართა ჯგუფის კომუნიკაცია იყო სიტყვიერი თუ იყო ამ შემთხვევაში მაშინ როდესაც საქართველოდან არც ერთი ოფიციალური ზოთხში უკრაინაში ეს არ მხოლოდ შიდა გაბუტვის და მათ შორის შიდა დაპირისპირების მაჩვენებელია, არამედ ეს არის კიდევ უფრო მძიმე მოვლენა, იმიტომ რომ ერთადერთი კრემლი არის დაინტერესებული იმით, რომ ჩვენ ამ რეჟიმში ვიყოთ. Am șemt huvași, rodesat sagar, americii șerte bușteatebi, prezidenti Biden, im opeba dres Ucraina și Kievși, dar rodesat ozot tebelo, sik da savleti, civilizebuli da savleti, sada čvenger, ide ksurs, ca ca vreme, ba iknebian liderebi, sakartolos, ar opna ik, da sakartolos ide aram hod, kartulios nebis, me
picropromari mari saciucari Kremlistui statuze, ești o oficialuri moțovat, erilobit, adat megubartajgub și aseba opozițist eurobitarian, tu ești o situerim hod cartulos, ne bastai namas tu domizu, stept madloba. Parlamentul a octavit structura, ima ce este megurubic gupi, aris masca, schem zvonili, masca, ce gizlia tam, sa kitan condet sau. Mare meoric idee, hazim idee, masca, o sot. Cum zandevit, sa cartuos parlamentul este evri, da, trebuie să-i copiezi, sa cartuos parlamentul. Ai cam ia ghis, idee, vertel, armugit ginet, tu ram, gomorubaci, îi copiezi, tam, hrihom. Da, cum tu gacceni, surul, el se cuen, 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 ai găsit un gap surul, nu am asta. Tunda, tu cunoști ucrainean colegi, obțin poziție vidar. Rost să abralemen, tu cunoști cu ei anas, rom mechla, cu ei anas, rom militaris, rom naționali militaris, rusetici care nu ocupiere boli, rom la masă răgaz, aici carige bebi tu asia cu rusetan. Chom să cartuș parlamentist cevri, tu cunoști chomar cartar, tu ucrainean parlamentist cevri, da, tu cunoști parlamentist cevri, tu cunoști să cartuș parlamentist cevri, da, cartonul xalma muktad mandati. Tu cunoști cu ei anas, asta răgaz tu abralemen. Iki ne amazit, tu cunoști rom amogegut. Chma, da, schwa opoziție, schwa opoziție, schwa tâmplarii, rocopili cau, tu prochma magali, dar umar copili cau, iese titcos, sacartueloși, am propaganda, da, dezinformație, spuiți gând să urmă modiul de, stundat cu niște ucraineni magali cine este, acuz galcoli niada ghi, visat rodesa, romesat, spuiți gând celul am moaie cîdos, ai am niada ghi, stu moaus poblit, cartul ne trebuie, iese de gaugebrube, vii tarik ne boda, la ce e chiba schwa, am chiri comunicație, co, megorobi jucup schemzuans, mi-martet, gangi martaut, sacartuos, parlamentii, mo, cobi smichedit. E salariu, sunt sunt cu ăla, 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 sul oriot sitcua sfitui, pentru dosar șegat spent, pentru dosar zavire. Mă mindă, dacă ta hoti mașirom, sa cartul unicalul uitare baș. Period și Ucraina și Ruseti șeceris ponze, ca în terul mole neștia, s-o plio și arțeti cu canda, araris sa cartul uscau uitare baș. Avon drogocean, s-o tasuada s-o gorat besmis, rașie sruliat gansa cu trebuloba. Ne-am gândit arom să cartelo, tia hațrulii adgansa cu vinaidan, soplioși ararse bobscuehana, visat să cartelozem metad surdes, da să cartelozem metad dihos, să sargeblo, hisrom, ucrainam, amom și ruseti da amarțhos. Da ruseti da amarțhos ucraina și, imisat sus, ca ich snas de ocupație izraeluri și sa zleblobebi, ce în sa zleblobebi, da se șemdec. Ai amașia sa cartelos, domare obis unicaluroba, în toate scuarcetele cu care na ruseți arabs ocupire buli mici teritorii bii. Tăsoret amitoma să cartulos interesi, săhenți puebriu strategiul eronul interesepsi, cu el azeu prometad ruseți zdamarts heba, dar rădame scuati pis ganuitareba maulene bii. Ma tșoris e greșit de buli gări nu conflicte bam de mișlam care ta dașori șoreba. Sau știu tot zâle bie, scuola perigavi are, ce însă cu tartauze da, vici te stras nicișnos. Am asta nave meore, ai am sotia unicaluri vitare bidan gamov dinare, tiah sa cartelos fridan, arasto am conflicti chartva, gine baut sa cu tart teritoria ze, gine baut scris teritoria ze, gine baut sam hedro zâle zdahmare bid, gine baut da se șem, da se șem de. E sasia. Da, am hipateps, am sapteps, voi la ochi dau tot ce nici să-ți ceri să colegi bici. Dar au izde dăm bici zrug zavisat. Odneura mi gai geba. S-o plu geopolitic istoar bici. Sam hedru am bici. Ar surs rame sva conflicturi certile bici mireba. Ic ne vezi sakartolos tu svagan. Magram, am poi la pertan ertat. Tut cu entulit. Rom, am dreepsi. Sakartolos parlamentist aromat gen le bici copna kievsi. Eseți n-am de geba sakartolos. Strategiul intereseps, de si knebod nismo tani, ce ni kwek nistuis. Aia mași, vera vitașem tu aș vera dagheta vit. Într-o ac saubaria, soret, im tipis politicul solidarobaze, rogorzez, tu en tawa de ripetie bis gahseneba, rauz goda im tasulastin, ta ahlat, rom copili, hoșe sa zlebloba, dialogi sam temaze, vinaidan, saertu sahens pe ur sakmezia saubari, vedar sunebulior, moidzebne voda, parlamentistuis, ghirseuli, gamosavali.
ის კონკრეტული ინდივიდები, რომლებიც რაღაცებს მიქარავენ, ეს კიევიდან იქნება, თბილისიდან, ბრიუსელიდან თუ ტოკიოდან, ეს არ მაინტერესებს, ყველა ქვეყანაში პარაკობენ. Მაგრამ სწორედ სახელმწიფო ინტერესებიდან გამომდინარე და სახელმწიფოებს შორის ურთიერთობებს უნდა გაუფრთხილდეთ და საკუთარ ინტერესებს გაუფრთხილდეთ, მე მგონი, და ამ ვითარებაში რაღაცა ფორმით, არ ვიცი, დემონსტრაციულად თუ არის თქმა, რომ არა ჩვენ მაშინ როდესაც არ ვიცი, ხო, რა ვიცი, ვისაც თვით დედამიწის ზურგზე ყველა რაღაც ფორმით იქ არის ან მიეშურება. Da, ჩვენ დემონსტრაციულად თუ თქვით, მე მგონია, რომ ეს არის ძალიან ძალიან დიდი შეცდომა, მეც არ ვიტყვი. Ამიტომ ასეთ საკითხები რომ იქნება და მე ამთავრებამით ამ თემაზე, მე მართლაც ვთხოვთ, რა ვიცი, გირჩევთ, წინადადებას გაძლევთ თქვენს ბატონო შალვა უმრავლესობის წარმომადგენლებსაც, რომ ასეთი ტიპის თემებზე იქნებ კონდეს რაღაც კომუნიკაცია. თუ იყო ასეთი თხოვნა და თუ ვერ მივდივართ, მაშინ ცოტა ისეთი პასუხი მაინც მოვიფიქროთ, რომ ამიტომ ვერ მივდივართ და თქვენ არ მოგიწიოთ ახლა აქ იმ ყველაფერზე საუბარი, რაზეც ისაუბრეთ და მე მგონი ჩვენს ამის გამო პარლამენტი. მადლობა. Ალბათ კიდე რაც შეეხება ამ საკითხს, სწორედ ამიტომაც ვამბობ, რომ პარლამენტის შორის არის, რა თქმა უნდა, კომუნიკაცია და ხაზი გაუსმი, რამდენად თბილი და მეგობრული ურთიერთობა გვაქვს და ამ საკითხთან დაკავშირებით არაფერი განსაკუთრებული ისეთი არ ხდება, საერთოდ სამწუხაროა უბრალოდ, რომ ზოგიერთი ქართველი პოლიტიკოსი ბოლოს შემდეგ უკვე ცდილობს, რომ აქ ზედმეტად რაღაცეებში, ასე ვთქვათ, დაინახოს პრობლემები. Კიდე ერთხელ მე მგონი, რომ ის ურთიერთობა, რომელიც ერთ წლის განმავლობაში ჩვენ ორმა პარლამენტმა არჩვენა, იქნებოდა ორივე მხარეს თუ ზოგადად კომუნიკაცია ერთმანეთთან. ამიტომ არის მნიშვნელოვანი, ჩვენ როგორც პარლამენტის წევრები ამ ურთიერთობებს გავფრთხილდეთ. ჩვენი უკრაინელი კოლეგები ჩვენ ამ ურთიერთობებს ურთხილდებით, სამწუხაროდ არიან კოლეგები ჩვენ პარლამენტში, რომელიც ამ ურთიერთობებია. რაც უფრო მეტად გავფრთხილდებით ამ ურთიერთობას, მით უფრო კარგი არის და რაც უფრო ჩვენი ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე, ესეც მით უფრო კარგია. მე მგონი ამ საკითხს სხვა გამაში განსახილველი საკითხები გავიერთეთ, ეხლა ახალ საკანონმდებლო ინიციატივებს და თქვენ რა საკითხზე გა აი გისმენთ. გისმენთ კი ბატონო. მოგესალმებით. Ну, თქვენ ხო იცით, რა წუწუნებს ეს ბოლო პერიოდი, რომ ჩემ კანონებს არ იხილავენ და ახლა ესეთ სიტუაცია გვაქვს, თავდაცვის კოდექსი იხილება, სადაც ჩვენ პარლამენტის თანამშრომლებთან კონსულტაციის შედეგად შევიტანეთ ჩვენი კანონი და რომ ისინი ერთად განიხილოს. ვიცით, რომ გადაგზავნილია ყველაფერი და ეგრე უნდა ხდებოდეს, მაგრამ დღეს დავიწყეთ განხილვა. და იქ არისო არ მოგვეცა საშუალება, რომ ჩვენი კანონის წარმო ინიციატივას ვიხილავდით და მინდა რომ ეს პრობლემა მოგვარდეს და მეტი არ შეგაწუხოთ ამ თემაზე. მადლობა ყურადღებისთვის. ბადნოიაბო, ეხლა სრულად განსხვავებული რაღაცა ძანეთ. კახისთან ეს თემა ვერ განიხილებოდა, იმიტომ რომ ის ალტერნატიული კანონ პროექტი, რაც არის წამყვანი კომიტეტისთვის, წამყვანი კომიტეტი თავდაცვისა უშრობის კომიტეტია, შესაბამისად ერთი იქნება განხილული. როგორც კი მივა წამყვან კომიტეტამ და ეს საქმე იქ უკვე იქნება კომპლექსურად განხილული ორივე საკითხი და წამყვანი კომიტეტი პარლამენტს მიმართავს უკვე მიზანშეწონილობის საკითხებზე დაღებული. სავალდებულოსი ამის განხილვა არ ხდება რეგლამენტის მიხედვით. წამყვანში მოხდება ორივე კომიტეტში. ანუ იურიდიულ და ადამიანის უფლებათა კომიტეტში არ მოხდება. ჩვეულებრივად წავა ის ინიციატივა, რაც მთავრობისგან არის შემოტანილი, ეს დასკვნები თქვენს კანონპროექტთან ერთად მივა თავდაცვის კომიტეტში და შემდეგ ყველაფერზე ერთად იმჯელებს კომიტეტი, იმიტომ რომ მან უნდა მიიღოს გადაწყვეტილება საფუძვლად, რომელი იყოს სავალდებულო ბევრია და ურთიერთ საწინააღმდეგო გადაწყვეტილებებამდე შეიძლება მივიდეს საკუთ. ამიტომ ეს მათი კომპეტენცია არ არის. ანუ რისი გარკვევა მინდა ჩვენი კანონპროექტი ჩვენ რო შემოგვეტანა თუ ის არ გაიური და იურიდიულ კომიტეტს და ადამიანის უფლებათა კომიტეტს ამ თავრობის კომიტეტის და რატო გადის კანონი? ანუ ჩვენ მათ რო გაიაროს რა პრობლემა არის? ჩვენ ვიქაც მოგვეცეს საშუალება, რომ ჩვენ ნახეთ რეგლამენტი ამბობს, რომ ეს წარედგინება წამყვანობს ამის საფუძვლად აღების თაობაზე. შესაბამისად ეს გადაცემულიც არის წამყვან კომიტეტზე და იმის კომპეტენციაზე, ესე ვთქვათ, იმის კომპეტენცია ამის მსჯელობის საკითხი. ეგეთ ასეა. მოდი ალტერნატიული პროექტი განიხილება წამყვან კომიტეტში და არა სავალდებულო. ანუ ჩვენი კანონპროექტი განიხილება თავდაცვის კომიტეტში. მათ შორის სავალდებულო კომიტეტის დასკვნებთან ერთად, თქვენს ალტერნატიულ კანონპროექტთან ერთად იქნება განხილული და ის შემოვა უკვე პარლამენტის წინაშე გადაწყვეტილებით, რომელიც იყოს საფუძვლად აღებული. ბოლომდე ვერ გავიგე, მაგრამ ოკეი. ხვდები რომ ახლა ვერაფერს ვერ შევცვლი. წამყვანი კომიტეტის ეტაპზე შეგვიძლია თქვენი პროექტი განხილოს. ალტერნატიული კანონპროექტის განხილვა არის მხოლოდ წამყვანი კომპეტენციის კომპეტენცია, მოკლედ რომ ვთქვა. ვინაიდან სავალდებულო, როგორც ხდები, მხოლოდ გარკვეულ რაც კანონპროექტებს და მხოლოდ წამყვანი უკვე სრულად განხილავს. ისინი თავიანთ კომპეტენციას განხილავენ. გადავდივართ ახალ საკანონმდებლო ინიციატივებზე. პირველს გახლავთ საქართველოს კანონის პროექტი უცხოური გავლენის გამჭვირვალების შესახებ. აქ
Șinarse, vila paracapta, penicitrom, regulament este anahmat, auzilebelia, irudiului comitet este tascuna, ahtestan, proiecta, irudiului comitet este tascuna, un echebo de smis constituție, în șase bani se opește, o constituție și euro ca și reguiteria, am context și ți-a interesul, este tascuna, iseve rogulța, șesa mea batuara, seve is, rasa ciroa, ahalic anonis mireba. Iuridiul departament este task on ar chance inițierebul și acare sapinoso opisis task on a chance gergerobit. Poate de șem lua măcă dan ar chance. Mine de sa gitri adere condat cuen gas calbaton hatuna samnice sa cita gide tre la ochsni. Iuridiul comitet iara, iuridiul departament in unul gahlap sa cartos parlamentis terti departament. Isit ganihilos proiect sucure sa scot tehnicuri hasete ara și narsobri hasete ara naeri task on a iuridiul departament. Vizan șeconul e baza Constituției, e baza Dasaris. Și o lebrivia, se tocat birocratul, rutina, ca nu știu cum e de biti, cu ce înțelegam eu, biuro și home, scola pregătit comitet, se dau ca comitet și ne-au geros. Am proiect la cehe, tak ide ca biuro, ce e tare să cacet la sepsu, ca aris, vom avea comitetul, vom avea ganihilos. Albat Gesmit, care trebuie să fie un canon, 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 Ima celi samokhalako sektori, iseve rogorc kritikuli media, dasavletdan dafinansebuli, utsho kveqnis agentat unda gamotsxades, es am kanonshi tseria. Erti kitva mak tu sheileba salamston kanonze gadaval, batono chala. Titon proiektchi ak motsemulia kholot 3 dakisrebuli am kanonebis am kanon proiektis ganxilva. Tsamqani ari yuridiuli da tavdot. Tu მეტყვით რატომ არ განიხილება ეს ისევ და ისევ ასევე მათ შორის ევროინტეგრაციის კომიტეტზე ჩვენ გვაქვს ვალდებულება კონსტიტუციაში გაწევრებისთვის ყველა უწყებო მთა ყველაფერი გააკეთოს ამისთვის და ასევე გვაქვს პრაქტიკა მათ შორის უნგრეთის მაგალითზე სადაც ლუქსემბურგის სასამართლომ უნგრეთის კანონის უცხო ქვეყნის გავლენის აგენტების ნაწილი გააუქმებინა ისევე როგორც ძალიან ცუდი გამოცდილება მათ შორის რუსეთის რომ ეს არ შეესაბამება ევროკავშირის პრაქტიკას და მათ შორის საყოველთაო აღიარებულ უფლებას, რომელიც ევროკავშირის წევრ ქვეყნებს აქვს. Რატომ არის მხოლოდ 3 კომიტეტი? Მე გთხოვ ევროინტეგრაციის კომიტეტი მინიმუმ იყოს აქ სავალდებულო დასკვნაში, იმიტომ რომ ევროკავშირთან გაწევრიანების გზაზე ეს კანონი რომ საფრთხეს უქმნის ქვეყანას კანდიდატის სტატუსის მიღების კონტექსტში, ამაზე პასეს განცხადებას ნახეთ, ალბათ სადაც მოგიწოდეთ პასემ რომ არ მისება როგორც შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის. Ამიტომ ერთი საკითხი რომ ეს ევროინტეგრაციის კომიტეტის და სხვა კომიტეტების დამატება, ისევე როგორც მეორე თუ შეიძლება მოსაზრებასაც მოკლედ გეტყვით რომ ისევ და ისევ რისი problema ris gadaqersats miznaps is es kanoprojekti ar ari gamjiroloba zalyan kargat vichit rom gamjiroloba sva gzebitats shesatslebelia qualkari iarliqebis mikris gareshe samokhalako sektorze romelis dasavretdan finansteba gvaqs aseve ungretis da rusetis gamostileba sadats eurokavshiris kveqnemshi amgvari iarliqebi aris michneuli rogorc arvgevad da es aris miugebeli eurokavshiris tsevri kveqnebistvis shesabamisat arts eurokavshiris kamdoblobasan ara aqs amas harmonizatsiis არანაირი მა ისევე როგორც პირდაპირ გითხეს რომ განხილვაც კი დააზიანებს ჩვენი სტატუსის აღნიშნული კანონპროექტი შესაბამისად მიზანი ამ შემთხვევაში არა გამჭრუალობა არამედ ძალაუფლების შენარჩუნება ამ ლოგიკით ესე გამოდის და რუსეთი რომელმაც 2012-ში დაიწყო ეს კანონი ერთადერთი გამონაკლისი ამ შემთხვევაში კანონმდებლობის კონტექსტში რომ ციხეში არსობ სამოქალაქო სექტორს და აჯარიმებთ იმავე თანხით რაც რუსეთის კანონმდებლობაში სხვათაშორის 10000 დოლარი. Მე მაქვს ერთი კითხვა ბატონო შალვა, აი ყველაფერს თავი დავანებოთ. Ჩვენ გვაქვს ორი რეგიონი ოკუპირებული აფხაზეთის და ცხინვალის და ამ ოკუპაციიდან გამომდინარე მათ რუსეთის კანონმდებლობასთან ჰარმონიზაციის პროცესი აქვთ დაწყებული და აი ოკუპირებული აფხაზეთი
სადაც მიმდინარეობს რუსეთის პროცესი, აფხაზური საზოგადოება ეწინააღმდეგება ამ ჰარმონიზაციის ქვეყნის გავლენის აგენტების კანონმდებლობის მიღებას მათ დე-ფაქტო პარლამენტში. აი, ამ კანონის მინდა კითხოთ აქ დეპუტატებს, რა გზავნილს უგზავნით ჩვენ ჩვენს აფხაზ თანამოქალაქეებს, აფხაზეთში მცხოვრებ ჩვენს თანამოქალაქეებს, რომ რას ნიშნავს დამოუკიდებელი საქართველოს ნაწილი, სადაც გაცხადებული კურსია ევროპა და ევროკავშირი და ნატო, ამ შემთხვევაში უფრო მარტივად დაყვა რუსეთის პოლიტიკურ ნებას, ვიდრე ეს არის ოკუპირებულ აფხაზეთში მცხოვრები ხალხი. აი, ამ კითხვაზე თუ გამცემთ პასუხს და ბოლოს თუ შეიძლება გამეცით ასევე ამ კითხვაზე პასუხი, როდესაც შეერთებული შტატები გეუბნებათ, რომ ეს არის რუსული, როდესაც პასე გეუბნებათ, რომ ეს აზიანებს ქვეყნის ევროპულ მომავალს, რატომ აკეთებთ ამ ყველაფერს და განიხილავთ თუ არა ასევე ვენეციის კომისიასთვის ამ კანონის გადაგზავნას იმისთვის, რომ ქვეყნის მომავალი არ დაზიანდეს და კანდიდატის სტატუსის ის მცირე შესაძლებლობა, რომელიც საქართველოს ჯერ კიდევ აქვს და მე რომ აქ ვარ, ერთადერთი მიზანი, რის გამოც მე არამხოლოდ პარლამენტში, არამედ ბიუროზეც ვარ, არის ის, რომ მაქვს იმედი ევროკავშირის კანდიდატის სტატუსი. თუ ეს სტატუსის შესაძლებლობა თქვენი მხრიდან იქნება ამ შემთხვევაში ჩაშლილი და ამას ესწრებით, რომ გასავლეს დააბრალოთ, ეს ყველაფერი ძალიან კარგად იქნება შემდგომ უკვე ახსნილი, იმიტომ რომ კონსტიტუციის წინააღმდეგ არის სვლა და ეს არის საბოლოო ჯამში ილუსტრაცია ქართული ეროვნების და არანარი ხალხის. თუ შეიძლება პასუხი მითხრათ, ამ შემთხვევაში გადადიხარ თუ არა ქვეყნის კონსტიტუციიდან დეკლარირებულ კურსზე, როდესაც ამას აკეთებთ, რა პასუხს ეუბნებით აფხაზურ საზოგადოებას ოკუპირებულ რუსეთის მიერ და განიხილავთ თუ არა შესაძლებლობას, რომ ითხოთ არის თუ არა ეს რუსული კანონი და არა მაჟიკერებს, რომლებიც საპირისპიროს ამტკიცებენ ისე, რომ შეერთებული შტატების და ევროკავშირის პასუხი ამაზე ძალიან კარგად იციან. მადლობა, ბატონ დავით სულა. მადლობა, ბატონ შალვა. მე ტექნიკური საკითხებით დავიწყებ და მხოლოდ ორ სიტყვას ვიტყვი არს. იურიდიული დეპარტამენტის დასკვნის შეება, მე მგონი, ყველა ძალიან კარგად მოგვეხსენება, ვიცით რომ ეს შინაარსი არ საუბრობს, სხვა თემებზე საუბრობს, მაგრამ მისი არარსებობა ეს მართლაც აქ ამ ჩვენს დოკუმენტებში ეს არ არის, ამიტომ ვერ გავეცანით, მაგრამ დრომაც არ იყოს, აქ მაქვს კითხვები. პირველი და ყველაზე მნიშვნელოვანი. ეს კანონი იმ სახით, რა სახითაცა ინიცირებული, არ ითხოვს სხვა კანონებში შეტანას. იმიტომ რომ ჩვენ ძალიან ხშირად გვაქვს ხოლმე შემთხვევები, როდესაც კანონპროექტი დამუშავებისთვის, თუ მას არ ახლავს შესაბამისი პაკეტში გასათვალისწინებელი აქტები. მე მხოლოდ ერთზე მიგითითებთ კონკრეტულად, თან იმაზე, რომელიც აი დღეს ბატონი კახაც აქაა და ჯანდაცვის კომიტეტის ორივე თავმჯდომარეები ერთეულის სხდომაზე. განსახილველად შემოტანილი იყო კანონი, მაგალითად, სივრცითი მონაცემების თაობაზე და ახლა თან კანონპროექტი, ისე როგორც სადაც ჩვეულებრივ მუშაობთ ხოლმე. საჯარო რეესტრის შესახებ კანონში ცვლილებები. ერთი მუხლია სულიკ ცვლილებები საჯარო რეესტრში. იმიტომ რომ ამ ახალმა კანონმა საჯარო რეესტრს დააკისრა ახალი ფუნქცია სივრცით მონაცემებთან დაკავშირებით. და იქ რაღაც საჯარო რეესტრის კანონის და E პუნქტის და თემატოს პუნქტი, რომ ხო, ამასაც აკეთებს. ეს კანონპროექტი წარმოდგენილი სახით იმავე საჯარო რეესტრს ანიჭებს, აკისრებს სრულიად ახალ ფუნქციას, რომელიც მას დღემდე არ ქონია. ესაა სწორედ აი ამ რეგისტრაცია აგენტების და ასე შემდეგ. ამ ტიპის ხარვეზის ვერ შენიშნა უბრალოდ აზრით, ამიტომ მხოლოდ ამის გამოც დასაბრუნებელია ეს კანონპროექტი ინიციატორებისთვის და გაასწორონ ყველაფერი ამ თვალსაზრისითაც და სხვა თვალსაზრისითაც და შემდგომ ვიმსჯელოთ ბიუროს ამაზე. თუ ეს გადაწყვეტილება არ იქნება ბიუროს მიერ მიღებული, დანარჩენ თემებზე მერე გადავალთ, შეიძლება. ბატონ ის. მოგესალმებით კოლეგებო. ამ კანონთან დაკავშირებით მე ჯერ კიდევ 23 ივნისს, როდესაც პრემიერ-მინისტრი გამოდიოდა, მე მქონდა წინადადება, რომ არასამთავრობო ორგანიზაციებთან მიმართებაში მიღებული იქნა კანონი და აქ იყო მთელი რიგი ჩამოტანთვალი. სხვათაშორისაც მე მაშინ გამოვიდი და ვთქვი, არ არის ამ კანონპროექტში ასახული, ალბათ პირველი მოსმენი, მეორე მოსმენის შემდეგ შეიძლება იქნა გათვალისწინებული. რა მქონდა ძირითადად მე ნათქვამი, რომ პოლიტიკური ეს ორგანიზაციები, არასამთავრობო ორგანიზაციები, სადაც დაფინანსების 88 მილიონი მოდიოდა მარტო ამერიკის შეერთებული შტატებიდან,
organizațiile, aketebden politicur ganshadebs. Isini, bevline boden, rogos politicuri partia. Imat condat cu structura bisecnii, rogos politicuri, da, cerchi de uzasan, imnis, ganshadebit, ptove, ptove, umbravne sobas, romirat, ce s-a bami si canoni, romirit, tavi charcioefi, ce s-a omdat, vela pe ambas. Ehla, s-a cartulus interese viden gamom dinare. Ce nu a finanțat, s-a dat spa organizațiile. Ești cineva, sahenții poi cineva, tu, spada spa organizațiile. Sahenții poi, s-a cartulus interese viden gamom dinare. Ehla, gueuli neba, ce nu organizații, arasam taborul organizațiile, rumesa spa sahenții poi, a finanțat. A finanțat s-a to, imat interese și ședis. Imat interese și ședis, i s-a chitrebi, rumesa s-a ținut iahmovane. Ehla, mă interese, am de natetă, am tu, s-a chitrebi, sahenții poi, ebis, interese. Ce mi-a făcut interesul? Tu, ești în sahmicul unde a finanțosis. Dar tu, ik bliana, da, da, ginda, tot moci, tot muz dati procente. Ihtis, ucho, kvehana, uhtis, organizația, zomis, dres, ak mușaups, va interesul. Vin kvehana, da, mire, gada, pheda. Ra interesia, zim kvehana, sakartulos mimart. Certeti, nici nu lua în sakitria. Tuton rațeheba, tuton ramodengeru, coit cu arom, țar bilic anonial. Ratomaris bilic anoni. Tu aris amisim zgapsic anoni, americii, șertebu, state și da, is, țar moadgen, siset, cuecana, somaiz, misabaziam, soplios, da, monstria. Mi-i rustati seti canoni. Ra, clau mi disco habitația, ras me perebit. Tu sahemci po interese bie, i sahemci po interese, bolom de unde ai fost mecanili, arat nahevrat, nahevrat, ca că te buri, sahme arfrat arat. Tu arisic, ca sam ca srebeli, sahmar, olobaș, este organizația, rasat sundat, ima sahetemde. Lamis, ministreps, nici n-au denda, sahal hodam, ce o să dam, rau scoas. Tu gvinda, beli, cuecana, da, interese bie, cuecani, cuecani, escuela. Anunși unde ai fost maximal urat, ca actualiști nebuni, s-a cartulos interese. Asta e rom, vinsez și mă uită în anun proiecte. Cargi ich neboda, gada e heda imas, rats mem conda, uzda sam imnis. Zan cargi, ca uida ruatve, da, mișem dec, mă uidnen. Azrat rom, e saciro copil. N-am dulat saciroa. Didi madluba. Loder țina de devas. Visațunda, Sakartvelostan, megobroba, i megobros Sakartvelos khalkis mier archeolum tavrobasta. Da bombebis chadebas ak, imar samtavrobovit, tavi es visits ari, ar vitsmi. Is puli mitses Sakartvelos tavrobas. Bombebs nudebs ega. Ege imistvis aro mere aqiraos tavroba tu misi morchili ar ikneba. A esa simartle, romelis arginat ase gamoqvetla da aravin ar tvkat. Qvela kveqanashi magistvis deben mak puls. Scoapane, iar cea de buni, pentru că ești macionet, o abistui să dai cea de buni. Aia e simat. Alo, Raceva, și n-ar să vorbi sacet, sac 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 și n-ar să vorbi sacet, procedura n-a gadeit, sac și n-ar să vorbi sacet, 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 la ce heba comitetebs? Comitetebs, este iurdiul salubis comitetii, sau al de bulo, sagare urtier, da, da, sagare urtier, tobat, sau al de bulo comitetii status. Eurointegrație era tu arat, ce nes proiecti sa ce mu. Ca văzut, emitor, tu ca în martie, bazat sa ți nahaut, ca nu proiecti, euro ca și tana rebule, arcetual de bule, basta nase pirda, pirda ca și rebule, arare, autor tazri, ta țar gamul dinare, sa credeam gamul dinare, este tema, ma stand ca și ce mu ta văzut, bule comitet. Eurointegrație comitet este. La ce e heba? Baze, amaze, pe urgere, bimcele, ai hot sa gunișna, tu ieri am etap, zice, în arcul, Constituția Europei, stă în șesa, vom misa, ce e heba? Tehnicul este argenis, n-a găsit, baton David s-a supus, suhep sa agentos național, și am canon proiect, problema era, baton David imite ro sa agentos, suceria, zoga de competenție, canon de blovit minicebulis, ho, problema musile vizgan horțiele, bada, și sa ba misat, asepir da pirek, miti tebi sa ucile blobara, are rode sa soru suceria, canon de minicebulis, problema musile vizgan horțiele, bada, isa suhep, sa mis, asecak i trebstrit. Ჩვენ გვაკმოსაზრება სხვა საკანონმდებლო მდებულ აღმართებაში, ეს არის ადმინისტრაციულ სამართალ დარღვევათა კოდექსი და ამასთან დაკავშირებით ვაფიქსირებთ პოზიციას, ეს საკითხიც არის მათ შორის საარჩევნოში და ამ მიმართულებით გამიშჩელოთ, თორემ სააგენტოსთან მიმართებაში პრობლემა არ გახლავთ. ბატონ დავით.
Mădlo, bătăun tăjdomare, bătăun valico, am gând, dămet spune bitoro vitez, ce n-a cerit să agentoșe să xipcanoș. Pagram iam parlamentci, da, își cuiți dres, scuă comitetci, scuasa kitxe, ert puncte an canon proiect, zogor vichilau de tămere parlamentci, am avut canon proiecte, rodesat zus, cai cera, își axali funcția, romelitz, axalma canonma da adgina. Eșa de să canon de ma, da am tehnica să axtau își tradiție bi. Tot mă dați unul de bolivar, ia sori, mă gândeam. Cărgi, când tânăr ce mă bolivar, când debatem și întoarcă, ca să găbim, scoate un acces de debatu, scoate mese. Amitom, es armii rebe gambau, întoarcă zâliam, bevr chem trevași, canon proiecte bide, dăbrune bună, ucan, zusta tăseti motxone bide, zusta tăseti motxone bide. Tân practica da, așe va câte motxone spășiem trevași. Meore tema, comitete psa, eurointegrația stvoare heba. Adam Suclebeps შეიძლება როგორმე არეხებოდეს ეს ამბავი? Ამიტომ მგონია რომ ბიურომ და დაამატოს ადამიანის უფლებების კომიტეტი ეს მეორე და მესამე. ბატონო შალვა გეთახმებით რომ ბიურო არ არის შინაარსობრივი განხილვის ადგილი, თუმცა წინა თემაზეც და ამ თემაზეც მე არ დამიწყია შინაარსობრივი განხილვები, მაგრამ შინაარსობრივი განხილვებში შევედით. Ამიტომ სულ ორ სიტყვას მოგახსენებთ. Პირველი დავაფასო ბატონი ფრიდონ ინჯიას გულწრფელობა და ბატონი ავტოს გულწრფელობა. Ისინი ამბობენ იმას, რაც ჯერათ. Რა მნიშვნელობა აქვს, რომ ჩვენ სხვადასხვა აზრებზე ვართ? Ისინი პირდაპირ ამბობენ, რომ აი ასე წარმოუდგენიათ ქვეყნის ინტერესს იმათ თანმა, რომელიც თვალებში ქვეყურებენ და ვითომ ვერ ხედავენ, რა ხდება ამ კანონ პროექტით. Ვითომ ვერ ხედავენ. ბატონ ფრიდონ, უნდა გაგაცვილოთ. 23 ივნისს სანამ თქვენ იმას იტყოდით, რაც თქვით, 1923 წელს თქვენ ოღონ სხვაგან იმ ხალხმა. დასავლეთის დამანგრეველი გავლენა უნდა შეუზღუდოთ ჩვენ საზოგადოებაზეო. Tu vizi რამ ქვეყანამ ასეთ რეალობაში ძალიან დიდი ხანი 50 წლის წინ მომიყო. Ხო, იყო ეს ახალი არ არის, მოკლედ პირველობას ვერ გითხობთ. 1923 წელს იქნა ნათქვამი ეს ყველაფერი დაშენდა ის რკინის ფარდა იმ ქვეყნის გარშემო, რომელშიც საქართველოს იყო, რომ ემანდ ვიღაცამ დასავლეთიდან რამე არ გითხრას. Ამ გულწრფელობას ვაფასებ, ვერ ვაფასებ იმას, რაც ამ კანონ პროექტის ვერც ინიციატორებს შედავ და ვერც ავტორებს, მაგალითად ბატონ კობახიძეს, რომელიც საჯაროდ ლაპარაკობს, რომ შევარბილეთო რაღაცეებიო, ეს კანონი ასე კი არა, ისეთია, ასე გავაკეთეთო, და საერთოდ არ მითითებული. Და ახლა იმ ჯგუფის ხელით და სახელით რაღაცა უნდა შემოვიდეს აქ და ამაზე უნდა იყოს გნიასი ახლა ამ ქვეყანაში. ვინც ხარს უჭერთ, მოაწერეთ ხელი ბატონო ამ კანონ პროექტს, როგორც ბატონო ფრიდონმა ბძანა, ბატონმა ავთომ ბძანა. Არ გინახო, მესმის. Mă gândesc, ESA, Parlamentul, Sovrit SSB, Visat, Risi Gugera, imaze videbatot. Dar uigați, uigați, Zukanda, Zuk, Zukanda, Maluli, Rocearava, am canon proiecte sau autorida, Man Chahlar, Tesquela Perida, Man Shei sau Lesam, Bebida, Sovia, Rafael, Partia, ESA se argamova. Da, bolo. Vatom pridon, vatom auto. Păi, las, tu ai nimic, Mogmar, sau trop, Zaneta, Marta, poate ești nimic, Mogmar, sau trop, oponentem, Sovrit, Ramuhtemere, spada, scuzevat. Aranairi. Americuri, am canon și arab. Deci, pe mine, s-a zgadat pe mine, dar pe el am vis, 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 am canonidan gamomdinare, am proiectidan gamomdinare. Da, finanțebis, mirebis, pacti. Ucue aris, aghiarebuli, im sakmaris pactat, rom da, finanțebis, moncemi. Tavisi interesis gatareba stilobs am kveqanashi da dafinansebis mimghebi mis kontrol mis gavlenis kvesha mis mititebebs asrulebs da ase shemdeg. Amerikis kanoni pirikita atqobili. Amerikis kanoni atskhadebs ro tu vinme tavisi interesis gansakhortsieleblat chems kveqanashi vigatsas aktsevs tavdebarebis da pirdapiri mititebebis kvesh ai me mastan mak mere gansakhovebas. De bine განსხვავება, să zic, că ჩვენი მოსახლეობის უამრავი ფენები, რომლებმაც ეს უმძიმესი წლები გადაიტანეს, სწორედ იმიტომ, რომ ხან წითელი ჯვარი ეხმარებოდა, წითელი ჯვარი ცხადდება ამით იმ უცხო ძალად, და წითელი ჯვარი თუ მიცემს რაღაცა კაპიკებს, რომელიღაც ორგანიზაციას, რომელიც მუშაობს, რა ვიცი, ვეტერანებზე თუ დაჭრა, ასე შემდეგ, ან და ასე შემდეგ. Თურმე ეს ხალხი იმათ ინტერესების გამომუშავება. დაუფიქდეთ სახზია საუბარი, ამაზე მერე იქნება საუბარი. Vid debatept, baton pridon tam, baton autandit tam, ahlave, se egi, azar civaru, vid debato, dar dana ce ne visa, sama sucet pasrom, unda dai huros. Unda dai huros, is adgilebi, sajna ce modis, im tipis sio, im tipis ideebi,
რომელსაც ბატონი შავლა ორგანიზაციაში და უცხო ძალის ინტერესებში აქცევ დიშალვა იმ ხალხს ვისთანაც აქ ფინანსურ და ურთიერთობაში იყავი უცხო ძალის კონტროლით აკეთებდი ამას შენ უცხო ძალის დაქვემდებარებაში იყავი როდესაც აქ რაღაცა კანონ პროექტებზე მუშაობდი და ვინც შენ გემუშავებოდა იმას აღვერ მოუკებდი რომ უცხო ქვეყნის ინტერესებში შემუშავა და არამ ეს ხო სისულელია ხალხო ეს კანონი ეს კანონი კარგით კოლეგებო კარგი ხო წავიკითხოთ და მე კომიტეტზე ვიდაო კოლეგებო კი ბატონო ორჩი მე არის ისა ბოდიში ბატონო ჩა მე არა მაქვს განცდა იმის რომ ვინმე სადმე რამე დაიხუროს ბატონო დავით ერთ წუთი მე არც ის ვიცი რომ ან რამე იხურება თუ არა ეს ანუ შემოდის და არც მინახია პირველად გავიგე ახლა აქ ეს ერთ რა შეიძლება ამას მეორე ძალიან ჭკვიანი კაცი ხართ მე ბევრჯერ მითქვია ეგა კი არ გეფერებით მართლა ვამბობ მაგრამ საშიში მოსაუბრე ხართ იმიტომ სუ სხვა რამეზე ვილაპარაკეთ თქვენ ახლა მიკროფონში გააჟღერეთ ისეთი რამე რომ გამომიყვანეთ და ჩვენ გამოგვიყვანეთ რომ ვიღაცების დამხურავი იქ და ამწავებთ იქეთ ხარეს რომელი მხარეს თქვენ გაწყობთ ნუ აკეთებთ ამას ძალიან საშიში ერთუთ მე ხوار გაწყვეტიებ ძალიან საშიშია თქვენნაირი მწოდნე კაცი გამოცდილი კაცი რომელიც შემდეგ ლაპარაკოს და ამას ხალხი უსმენს და აწოდებთ ისეთ რამეს რაც არ არის სწორი, სწორი კი არა, არის სწორი, მაგრამ აწოდებთ სხვა კუთხით. მაგეთ არავინ არ იყურება, რომ დაიხუროს. კი ბატონო, დახარჯონ ფული და პეპლებზე და ბოტანიკაზე ილაპარაკო რამდენი ცუდად. და მე აგერ დეკლარაცია რო შევავსეთ და 1200 ლარით რო დამაჯარიმეს, იმიტომ რომ ჩემი ცოლის ერთ-ერთი ანგარიში დამავიწყდა, რომელზეც საერთოდ და გიგაურს 25 მილიონი მიწეს და რო ეკითხებიან სად დაიხარჯა ეკითხებათ არავინო და ეს ფული ჩემ ქვეყანაში იხარჯება ამაზე მაქვს მელაპარაკი თორე 23 წელიწადში რო ფარდა იყო თუ რაც იყო ჩემზე კარგად იცით თქვენც იქ იყავით როცა დრო იყო და მიხვდით რომ არ უნდა ყოფილიყავით და გადმოხვედით აქეთ თორე რატო იყავით მაშინ იქ სადაც იყავით იმ გოგავშირში ერთი წუთი მე ახ მაგას წამოძახილიც ვარ რომ მეც იქ ვიყავი არა მეც იქ ვიყავი არა მაქვს პრობლემა მაგრამ იმას ნუ უსვავთ ხას და იმ 23-ში არ თქვენ იყავით დაბადებული და არც მე დღეს რეალობა მოცემოდივა თორემ მე არც რუსეთის მომხრევა არც ამერიკის და ხას რატო უსვავთ ამერიკის გარდა კიდე ბევრ შემოაქვს ის ინვესტიციები თუ რასაც ქვია რასაც არ ქვითომ რამეს აკეთებენ აქ მე ვერ ამნახე ჯერ საქართველოსთვის გაკეთებული არ და ალბათ ეხლა თქვენ ბევრი იცით შეგიძლიათ დამისახელოთ ისეთი რომ მე ხალხს გააგონოთ რომ მე არასწორს ვარ იმიტომ რომ იცით ესეთებიც მაგრამ უფრო მეტი ვიცი იმისი კიდე ვიმეორებ სადა ის 25 მილიონი რატო არ პასუხობს სად დაიხარჯა ე 1200 ლარი დამაჯარინეს ცარიელი ანგარიში დამავიწყდა ერთი ყოფილია აი ეს არის და მე თავიზროზე მოკავთ აი ესეთ ხალხი შემოკავს ვიღაცა აქ და გამოდის რომ ჩვენ ვარ წრები თქვენ კაი ხალხი ვინც ახართ რა ვიცი მე აკეთაც იკეთა თორე მე სად დოკუმენტი წამიკითხია და არც ვიცი რა არის ჯერ შიგნით მართალობით აი კოლეგებო მოგეთ ჩემი შემოთავაზე ბატონო დავით ბატონო კოლ ამს აკეთხე გისმენთ ბატონო ზოგადად რაც ახლა ხდება ინჯოშნიკებთან და მედიასთან მიმართებაში ეს უკვე მოხდა პოლიტიკოსებთან და პოლიტიკურ პარტიებთან მიმართებაში ჩვენი ფინანსები ზუსტად ისე კონტროლდება ზუსტად ისე აი იმ არგუმენტაციით ხდება პოლიტიკის გაკონტროლება როგორც ახლა ინჯოშნიკების შემთხვევაში ზოგადად მე მიმაჩნია რომ იმ ინჯოშნიკებს და მედია საშუალებებს რომლებიც ხარს უჭერდნენ პოლიტიკოსების ისე შეზღუდვათ როგორც ახლა თავის თავზე არ მოწონთ ეგენი ირსებიც კი არიან და ამას იმსახურებენ იმიტომ რომ როცა პოლიტიკოსებს ზღუდავდნენ, მაშინ პირიქით ითხოვდნენ ახალ-ახალ შეზღუდვებს და ახალ-ახალ კონტროლის მექანიზმებს. მაგრამ ჩემი კითხვა სხვა რამეშია. ხალხის ძალის ამ კანონ პროექტმა რით დაიმსახურა უფრო მეტი ყურადღება, რომ ახლა სასწრაფოდ ვიხილავთ, ვიდრე იმ კანონ პროექტებმა, რომელიც ერთი წლის წინ შემოვიტანეთ ჩვენ განსახილველად და ეხება ადამიანების უკანონო პატიმრობას. მე ბირჟა მაფიას კანონ პროექტზე ვგულისხმობ. აი რატო ხდება ის, რომ ერთ კანონ პროექტ ჩვენ არ ვიხილავთ ერთი წელია და ამ სისულელეს რომელიც ჯერ პოლიტიკოსებს გაგვიჩალიჩეს ინჯოშნიკებად ახლა პოლიტიკოსები იქით უჩალიჩებთ თქვენ უჩალიჩებთ მე არის მივიღებ ამაში მონაწილეობას მაგრამ წინამდე არ ვარ თქვენ რო გაუჩალიჩოთ აი ამან რითი დაიმსახურა ყურად მასზე მეტი ვიდრე დაიმსახურებდა კანონ პროექტი რომელიც უკანონო პატიმრობის გათავისუფლებას ეხება მადლობა ყურადღებისთვის მადლობა მოკლედ კოლეგებო რაც შეეხება
am să găsesc nu șinar sobrivat martalia gamoida galgol ganchilo magram șinar sob ganchilo sătliar. Ce cheba procedură samitom. Tavazet o procedură subtat mi-u cuet cu axiurile comitetis. Tascuna maciul șemo tavazeba comitetul an dacă avșirebit ganvarte veți mobismine. Da, chiar da ucio teclarom gadeleces comitet. Șinar sobriv ganchilo vikneba comitet. Შემდეგი მეორე საკითხი გახლავთ პერსონალურ მონაცემთა დაცვის შესახებ კანონში ცვლილების შეტანის თაობაზე პროექტი ადამიანის უფლებათა დაცვის და სამოქალაქო ინტეგრაციის კომიტეტი წამყვანი თავდაცვის და უშიშროების და ჯანმრთელობის დაცვის კომიტეტს ავალდებულებას ქმნისთვის. Კი ბატონო, გადაეცემა შესაბამის კომიტეტებს. Შემდეგ ახლა საქართველოს სარკინიგზო კოდექსში ცვლილების შეტანის შესახებ პროექტი. Დარგობრივი ეკონომიკის წამყვანი ადამიანის უფლებათა დაცვის ევროპასთან ინტეგრაციის იურიდიულ და საფინანსო საბიუჯეტო სავალდებულებას ქმნისთვის. Შემდეგ გახლავთ საქართველოს და ევროპის ინვესტიციების და განვითარების ბანკს შორის სასესხო შეთანხმება. Საფინანსო საბიუჯეტო წამყვანი, გარემოს დაგობრივი და საგარეო ურთიერთობა სავალდებულო დასკვნისთვის. Კი ბატონო, საორგანიზაციო საკითხები გახლავთ გიორგი ხოჯევანიშვილისათვის უფლებამოსილების შესახებ დაკავშირებით, ასახულია უკვე პლენარულ სხდომის დღის წესრიგში, ასევე კულტურის კომიტეტის მიერ წარმოდგენილი შემდეგი არის ანგარიშები და ამიტომ ჩავკითხავ კულტურის კომიტეტი, აგრარული საქმეთა კომიტეტი, განათლების და მეცნიერების კომიტეტი, ჯანდაცვის კომიტეტი, დარგობრივი ეკონომიკის თავდაცვის კომიტეტის ანგარიშები, ასევე საპარლამენტო შორისო ასამბლეის ანგარიში და კომიტეტებს გთხოვთ, რომ ოთხ შაბათისთვის იქნებ მოემზადოთ ყველა შესაძლებლობის და გვარას მიმდინარე კვირას ოთხ შაბათს, რომ კომიტეტის ანგარიშებიც მოვისმინოთ. ოთხ შაბათს გვექნება კანონ პროექტები და ანგარიშები. Vachtan Gomelauris Tsliuriati, Asahulia, Kenzahari Sakethevi Gahlaut, Targobri Economic Committee Momartua, Saham Tsushestov, Shesar Kalun Ganhulis, Patis Ozdatri, Galzile Bosandakov Shirek, Hot Helisat Savit, Shemdegi Asevi, Targobri Economic Committee Momartua, Mautskalu, Shesar Kalun Sulebis, Gadava Devi, Shesar Pozdati, Trit, Madlo, Adamis Uplebata Committee Momartua, Adamis Uplebata Datsuis Erunul Strategis, Ganhilus Vadis Samut, Sutrit, Galzile Bastandakov Shirebit, Hot Helisat Savit, Iurdu Sakita Committee Momartua, pe intențiul Codexit Sulebis, Sakita Nakov Shirebit, Samut, Sutrit, Galzile Bastandakov, Asevi Iurdu Sakita Momartua, Administrația Samardagova, Codexi, Sulebis, Ganhilus Vadis, Ozdat, Nakov Shirebit, Manlot. Regional politicis, da, თვითმმართველობის კომიტეტის მომარაგდებლობრივი თვითმმართველობის კოდექსში, განხილვის ვადის 60 დღით გაგრძელებას ანალობთ. Დარგობრივი ეკონომიკის და ეკონომიკური პოლიტიკის მომართვა საქართველოს სივრცის დაგეგმარების კანონის ერთი თვით გაგრძელებასთან დაკავშირებით განხილვის ვადის. Ცნობათ ვიღებთ საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის მიერ წარმოდგენილ წლიურ სამოქმედო გეგმას, ასევე საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის სამოქმედო გეგმას, კულტურის კომიტეტის, აგრარული კომიტეტის, განათლების და მეცნიერების, სპორტის, ახალგაზრდობის, იურიდიულ საკითხთა, დაგობრივი ეკონომიკის, თავდაცვის კომიტეტების სამოქმედო გეგმას 2023 წლისთვის, ასევე გარემოს დაცვის კომიტეტის უარყოფით დასკვნას საკანონმდებლო წინადადებაზე, რომელიც ეხება ცხოველთა დაცვის ფედერაციის მიერ წარმოდგენილ წინადადებას, ასევე ცნობად ვიღებთ გარემოს დაცვის კომიტეტის უარყოფით დასკვნას საკანონმდებლო წინადადებაზე, რომელიც ეხება უსახკარო ცხოველთა დაცვის საკითხებს და ასევე ცნობად ვიღებთ უარყოფით დასკვნას დარგობრივი ეკონომიკის კომიტეტის მიერ წარმოდგენილ სასუსტო უსაფრთხოების უზრუნველყოფის შესახებ. Თავდაცვის უშიშროების კომიტეტის უარყოფით დასკვნას ოკუპირებული ტერიტორიების შესახებ კანონში ცვლილებაზე, პარლამენტის ასევე თავდაცვის კომიტეტის უარყოფით დასკვნას ნიკოლოზ ნიკოლაძის წინადადებაზე ოკუპირებული ტერიტორიების შესახებ, ეუთო საპარლამენტო ასამბლეაში დელეგაციის ანგარიში გადაეგზავნება საგარეო ურთიერთობათა კომიტეტს, ასევე თავდაცვის უშიშროების კომიტეტის თავმჯდომარის ირაკლი ბერაიას ანგარიში ნატო საპარლამენტო მუდმივი დელეგაციის საქმიანობის შესახებ 2022 წელს გადაეცემა საგარეო ურთიერთობათა კომიტეტს. ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეაში დელეგაციის ხელმძღვანელის ბატონ ირაკლი ჩიქოვანის ანგარიში დელეგაციის საქმიანობის შესახებ, რომელიც ასევე საგარეო ურთიერთობათა კომიტეტს გადაეცემა. ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეის ზამთრის სესიაზე პარლამენტის მუდმივი დელეგაციის მივლინების ანგარიში თემატური მოკლევი ჯგუფის გადავადების საკითხი გარემოს დაცვის კომიტეტიდან, ასევე დარგობრივი ეკონომიკის კომიტეტიდან თემატური მოკლევი ჯგუფის ციფრული ეკონომიკაზე ჯგუფის გადავადების შესახებ, იურიდიული დახმარების სამსახურის მიერ წარმოდგენილი ანგარიში გადაეცემა იურიდიულ საკითხთა კომიტეტს, CESCO-ს მიერ წარმოდგენილი ინფორმაცია, რომ გაუქმდა მანდატი და ერთიანი ნაციონალური მოძრაობის დიახორმაციული ცნება, ბატონო, ეს ინფორმაციისთვის ვიღებთ ვახტანგ გიგაბიძის
ნაცვლად სხვა შემოვადა, ამიტომ მანდატი გაუქმდა. Ასევე ინფორმაცია ხელმოწერის დღიდან ძალაში შესვლის შესახებ საერთაშორისო სამინისტროსა სლოვაკეთის რესპუბლიკის საერთაშორისო სამინისტროს შორის სადებო ხელშეკრულებაზე. Givi Kakushadzis Mier, Tarmodgin Sakondot, Inadadeba, Juridul Sakita Komitets, Juridul Sakita Komitets, Ahagaza Jurista Asociacija Smir, Tarmodgin Sakondot, Inadeba, Eset Juridul Sakita Komitets, Sakutsu Sasmatos, Sakhim Kanus Sulebaris, Mokala Kevis Hachapolis, Vanishulis, Inadadeba, Business Ombudsman, Sapinasus, Hachapolis, Vanishulis, Inadadeba, სისხლის სამართლის საფუძვლის კოდექსში ცვლილების შესახებ იურიდიულ საკითხთა კომიტეტში ასევე საკონსულო საქმეების შესახებ კანონის ცვლილების წინადადება მოქალაქე ნიკოლაძისგან ევროპა დონა საქართველოს საკანონმდებლო პეტიცია რომელიც ეხება ხელმოწერის დაწყების შესახებ კურნალობაზე სრული და თანაბარი ხელმისაწვდომობის შესახებ. ონკო დაავადებულებს ეხება ჯანდაცვის კომიტეტს. ჯანდაცვის კომიტეტს გიორგი ვაშაძის მომართვა რომ პოლიტიკურ შეხედულებებს გამო მისი და შემდეგ ასევე არის პატამანჯვაძის მომართვა 24 თებერვლის პრენონსხნომებზე არ დასწრების შესახებ. ბიუროს დღისასვლელი საკითხები ამოწურულია, თუ სხვა საკითხები არ არის, ბიუროს ხნომა დახურულია.